Alors, je vais te dire passer mon cours avec le bon. Mais ça, même si on parle, c'est mon collègue. Ok, je suis un tamashot. Tu quoi, je suis chez les tamashots. Antes, pas d'un canadien, ce qui est un collègue. Mon collègue, tu crois que le tamashot, type, il n'est pas assez rachis. Quand il s'est fait tuer, on va te dire qu'il n'y a pas de couvrir. Ça a l'air tout à l'heure, on va se vidéo, parce qu'il y a des remorses, c'est que c'est. Allez, ça intéresse moi. Ok, c'est pas ça, c'est le guaus. C'est chier. Ah, c'est un lag à bouger, c'est là. Oui. Dans ce n'est tout spawn, on va mettre comme un grand coup de soleil, c'est un peu comme ça, c'est un peu comme ça. Khamaliani, Aserum. Kamovic, Vendi, Fletcher, Gobrebom. ვიგეთ ხში კიდევ გვაჩიცხლეთ ამ ვიდეოთან მე ვაფშე მაგარი დამერხეოდა აა ასეც ასე გამოუცხოლოთ ვამპირის კიდე მაქნებ ობრებო და ეს საშუალებაც ვაძლევს ადამიანის მოკვლის შემდგომ აა სიცოცხლე მოხდეს ბოლომდე როგორც ამ შემთხვევაში მოხდა ხავაგდეთ ის გოგონა საჭმელი არ გვაქვს საჭმელი უკვე პრობლემაა საჭმელი პრობლემა. აი. ოუ. მოდი აქ ვიჯა, ამას დაგული ექნება. თუ არა და ვამპირი ყოფილა. ნუ. დაუმატეთ, მაგრამ ხდება ხოლმე. სხვანაირად არ გამოდიოდა ეს მეგობრებო. ამას რო ბოლომდე ეს რო ბოლომდე ხელებული ყოფილიყო, მე გამიგიდებდა ახლა. დაგება რა ის არ მოყოლს ეს ხო და კაცი და ვინა ხა იქ მოდი ისე თქვა და უყაროთ არას მე შევამჩნე შეიძლება ბაგია მაგრამ შეიძლება არც არის ბაგი გარჩე გაც თუ არ ვერ გინიშნირთები ანუ ორ მაგათ აქტებს რა გინის და ამას ნიშნავს რა ქვის ნიშნები არ ვინახია ხმალია მარტო ქვის ნუ ორ გინის ბრონ თუ არ მაგალითად ერთი პერანგი ორ პერანგს აგდებს რომ მოკლავ რა ალმასზე ციგრია რა რამდენჯერს დაგურებულო ეგრე ორორა დაგდებს და არ ვიციან და შეიძლება ბაგია შეიძლება არ არის ბაგი აუ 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 არ ჩამო გეხვეწე კაცი არა ხარ ბიჭო აუ რა მოკლავს ახლა შენ და წამოგაგვიც არა შენი მოკალე და დებილი ყოფილა და მეთქი ხომ მომკლავს კიდე თუ მე მასაც უცდა სიცოცხლე ხომია აი ესაა ცუდი რაღაცა 1.9-ში ან ეს გადაგდება აღარ შეგიძლიათ და ვაფშე 1.9-ში ყველაფერი ცუდია ასე ისიც ცუდია რომ სკელეტონი ეს სხვანაირად ისვრისაც უკვე 1.9-ში დაკ გამარჯობა როგორ გიკითხოთ მსგავსად ხარ ძია კამონ კამონ ის გამექს ეს არ ამცადა მაგრამ სად გარბი საქი გავალოთ ისრები უ ორი კაცი აი მე ორი კაცი აუ გამითავდა ეხლა გამითავდა მაინც და მაინც ეს სპიდი წინაზე ამჭიდებოდა რა თქმა მოვადე так ეს ხოლმე გადავაკეთოთ ხოლმე ჩქარება გავაკეთოთ შვენიერია მოვადოთ ერთი აუ რა გამიტრაკე სამთავის კინის ნაჯახებით რა რამდენ საკლებს იცით მეგობრებო შენ უნდა მოკლე შენ უნდა მოკლე და მე შენიას მივიგდებ რა თქმა უნდა შენიას შენ თუ მოკლე შენიასაც მივიგდებ გიმდები აუ გამანებე თავი და საწავიდა ეს აუ და მე კარგად შე ვიცი ვიცი ესე ამ და გამიკეთები რა მაგრამ დარტყმა სავიტანი ხარ ამენ არის ისე დაგერე აი სად დაგერე так რეალის დრო გვაქვს გადავხედოთ ჩვენს აღჭურვილობას არავერ მოვასწრებთ შე ბიჭო რითალ კოდები ჩათალა ხო ეგ არის ეხა დავკარგოთ რამდენი მოკლს მაგრამ საჭიროა მოდი აქ
რა ცუდიეთი რა თქმა უნდა აუ რამდენს მაგლებს შენ მაგლაჯახითო თავი აღარ დამაკრას ეგარი რა ეუ კაი პერანკი აჰა აბა აა ეს კაცი დარჩა არ წარმოიდგენს მქონი ჩვენთვის პრობლემას კაცო მოუგვარო თაქვე საქმე აქვე საქმე მოდი აქ ნუ მეს მოდი ხვალე რა მეზერება ეს დიდი უი რა кай ხვალე ხონია მაგრამ მაინც ვერ მომიგება ზე ა кай შუ ფოკლო ჩანდა ხა მოკლედ მეგობრებო მოუკალით და მოდი შემდეგ რაუნდიც ვითამაშოთ. მოკლედ შემდეგ მეგობრებო, ეგე შემდეგ რაუნდი როგორც დაგფერდით, მაპი არის პირატეს, პირატები. ვიცი ეს მაპი? ვიცი სად არის ფუთები? 16 კაცი, ასე რომ გამარჯვების დიდი შანსი გვაქვს. ნახოთ აბა რა მოუღუთებში. მაგას ერთს დამოკიდებული. აჰა. ზალენოც კარგი. 5 გავწერთ. შარვალი ქუჩდება. ქუც რაც შეხება, ქუდიც დავიფაროთ, იმიტომ რომ დაბლდგილი ქუდი ბევრად ჯობია. ოქროს ქუც. ნუ ბევრად არა, მაგრამ ჯობია. так. ხმალი გვაქვს. ბრონი თითქმის გვაქვს. თითქმის. ხო, მარშევი მოწვევია მეგობრებო, მაგრამ იმედია კარგად ისმის ახლა. რა ხალხი ახლა ვიდეოს ახალ გადავიღებ უკვე არა მაგრამ ეს რომ უთხრავი აპონის გიხდით. აკ. სიჯობა შეუმეცობა კამერა რა უშავს ეს. კეპრო. მოდი ეს კაცი მივიდოთ მართალი ისრები არ გვაქვს. მაგრამ ქვის ხმალი გვაქვს და თუ ჩავარტოთ ახლა აუ. მართავის ოქროს ნაჯახი რა წაიღოთ ოღვინი. აუ შეიძლება მომკლას ეს ეტა შეიძლება კი არა მომკლას ой ოქროს ასე ჩამოთვით თუნდაც აუ აუ რამდენი ხალხი მეგობრო ჯერ ეს უნდა მივიდეთ რა ყველა ვარიანტი ეს უნდა მივიდეთ ერთ ამას დავაკეთოთ აი აი ხლა დაგერხა შენობა მე გარკი კიდევ გაი მოგვეს არამსადა ჩაძახლდა ჰაქს რა თქმა უნდა ხა ჰაკეს გარეშე როგორ შეიძლება აქ თამაში მოდი ბიჭო, ოკეი. ბენჟამინ. ა. ბენემე. მოდი. აუ, შენ გაეთრიე თუ ძმა ხარ, პროსტა რა. შენ ბალანსო შენ აუჩე. ტიპილია ბიჭო. კენი საჯახი ჯარტყვაც არის. აუ, რამდენს მაგას ის ჩატალახი და აუ ეხლა ეს მოეთრა რა გინდა ძადი შულო გაგოჩილები ისწავლე სახში რა ძადი რა ა კომპიუტერსაც ეხარაგეთში ჯავას კი გავიდებ დაუშვოთ დაუშვოთ კი არა გავიდებ ჯერ სიცოცხლე მინდა მაგრამ აუ კიდე ერთი კაცია შე ვაიდე ვერ გავიგდონ რა ეს რა აუ ამას აკეთე რომ ჩამოვაგდებ ხლა აუ შეფიქრებ ძალში მოეთრი ბიჭო აქ ამოეთრი ამოეთრი შენობა აგერვა ვაიმე რა დებილიჩი. დაელოდე ხო იმას იმის გარეშე შესაძახვინე. ვერც პოულობენ. ოუ შენ გენაცვალე, აკაცი ეხლა მოუძერ ჯიგა რო პაჯერს გასხოცი, მინდა ცოტახანი გაუძელი. მე დავარტყავ მაგათ. შენ გამოეცალე პროსტა. აა, 2-2-ზე რა იყო ბიჭი, ხო არ გიჭეს? ხო არ გიჭეს 2-2-ზე, ხა? ჩათალახი, მივაკალი მეგობრებო ეგ არის და იმ ჩათვახსაც რამინერეთ გავიგეთ ხლა თავი არ გავიკუდოთ ვაი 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 ამ ამყვით ვაი მე არა ვიკუდები უკუდები ე შენი აი მე აღარ მოკისრები ფაკ ამინა ტრაბლ გაიზ ფეკომოდან ვთხათ როგორც ხედავთ გამოდის ეხლა გაიგუდება ჩვენ ავიდეთ ავიდეთ გაიგუდება აუ გაეთრი ჩემი გულში რომ დაგლეწავ ძროში აფა აუ
ეს რკინის ნაჯახი რა არის რა უბედურობაა ჩემი ამ დისკატებს და ჩამოთ ვაშლი ჯამას ვერ გავიგდე ვერც ისე ვერ გავიგდე თუ გופრებოდა ვერც ასე ან შვილი რომ ქონდეს კი არა ისე რომ ქონდეს გავიგდე სხვანაირად არ გამომწიფს და იმიტომ რომ მაგარი ნაჯახი მაგარი ბრონია უკეთ დავშიფრე და ბანკიდან ვერ გიპოვოს ჩათავახი ნახე თო რამდენს მაგრის არა არა შანსი არ ეხლა ეს დამარხავს შევაშინეთ. არა, ამათ დამარხა. და ყველა ვარიანტში დამარხავს. შევაშ. ო, ნუბო, ნუბო, ეხლა ვეღარ დამარხავს. Yes! გავიდა, კიდევ კაი. ჯანდაბა. რახაც ეს მოუკალი, ფეხზე კიდე ერთი ყოლას მოუკვა ჩემ. არა, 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 არა. ჩემს თქვათ. Так. ამ ტიპის ის შეიძლება. ამელოდე შენჯი გარმან ცოტახანი ახლა მოგივლი. მას ამ ტიპის ის ისრები და პერანგი. გიმი, გიმი ზეთ. ეს, ეგარი, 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 მალე, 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 ადი, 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 ადი. არ გაიკუთო. ძალიან ის კარგი. ის სადღა დორჩიტო. მოდი აი. ნაჯახი არ გვაქვს ამის. Я рацесь. Кинес наджах. Камарчова. Шენი რა ბრონი გაცვი. მოვადე. ამოდი მაგლა მაგლა ამოდი ეს მოგცხურთი. შორაც ხომ საღარ მივაღენებ ხოლმე. ამოდი ბიჭო მაგლა. დავიჭრით უკვე. აუ ამოეთრია მაგრამ სან ჩამოვედი მე ყოინჩი. ამასაც ეგუნდოდა. აუ მე მინდოდა რომ შვილზე დამდგომოდი. მოდი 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 მოდი. მოდი, გენაც აბარა მან დახარ ახლოს ხარ. მიდი მიდი. და თან ჩემნარი ხმალი გაქვს. მითუმეტეს სააგე ბრატ. მოდი მოდი მოდი. ერთი ცხას რა უთხარი თორე აქამდე გახეული მოყოლებოდა შუაზე. აი როგორც გითხარით ორორნიტუს ხარფებს. შეიძლება მისალმა შარვალი ისრებიც გვაქვს. ძალიანაც კარგი. პრინციპში ახლა. ეს ხოლმე არ გამიტყდეს და მაგას ავიღებ. არ გაგვიჭო ხალხი მაგრამ შევაერთოთ. ნა ამ ტიპსაც კაი ბრონი აქვს, მაგრამ სამი ვართ, ერთს ვერ ხედავ, აი ეგ არის. აუ იმას ალმაზის პერაფი აქვს, ვაი დედა. ოხოთოთოთო, პიტირ ვარ გიქნება რა. ან პრინციპში გვაქვს ხალხი ესენი ერთმანეთს უბრახუნებენ. მე არა შედებილო, მე არა იმას ნახე რა მაგარი ნიტები აქვს. მაგრამ შეფთა თუ გინდა მოდი ახლა. ეს ორი ერთზე რა პონტია თო. შენ მაინც მოკვდი რა. მეც გამანები შენ თავი ცოტა ხარ შენ მოკვდი. აუჩი. ისტევი უნდა მოკლა რა მეგობრო. ოვარტი. ეგ არის. მოდი ახლა შენ რა გაატრაკე თო. არ გწვენია. არ გწვენია, მხელა კაცხა, სადგარ მიხარ, ცხა კარგად მეხავდი, მას სპიდი ძალიან ბიჭო. მხელა და არ გაიქცე. მაი. მოკარი. მოკლეთ მეგობრო, მოვიგეთ ეს რაუნდიც. მოდი ამით დავამთავროთ დღეს. მოკლეთ მეგობრო, ყველას გემს შტოპებით. აა, ვისაც მოგეწონთ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ. და დაბრუნდებით შემდეგ სერიაში. ნახვამდის კარგად იყავთ. სამდენი კილი მოკდა. ეს და 63 თამაში მაქვს. 1029 კილი. ო